დღეს იპოთეკური სესხის მქონე ოჯახის ბინიდან გამოსახლების კიდევ ერთი მცდელობა დაფიქსირდა. თუმცა ადგილზე ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაციების გამოჩენის შემდეგ სამართალდამცავებმა რადიკალური ზომების მიღება გადაიფიქრეს. კონკრეტული საქმით უფლებადამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე დაინტერესდა. იგი აცხადებს, რომ მსგავს საქმეებზე მუშაობის დროს ფარული გარიგებისა და თაღლითობის სქემა გამოიკვეთა. მისი ვარაუდით იპოთეკარები ხშირად ბინებს მეპატრონეების გაუფრთხილებლად საეჭოდ დაბალ ფასად ყიდიან, რაც ფარული გარიგების ეჭვს ბადებს. უფლებადამცველები პროკურატურას მოუწოდებენ აღნიშნული საკითხით დაინტერესდნენ და შესაბამისი ზომები მიიღონ. იპოთეკარების მხრიდან თაღლითობის ფაქტზე საუბრობენ მოქალაქეებიც, რომლებიც ადასტურებენ, რომ ბინები აუქციონზე მათი გაფრთხილების გარეშე გააქვთ. კერძო იპოთეკას სამ ქონდა ხელშეკრულ დადებული $6000 მქონდა მასთვის მისაცემი. ამ შემთხვევაში ერთ ხელ მოვიდა ის და აუქციონის გატანის დროს არანაირი კი არ ვიცოდი. აიღო და ამან $23200-ში გამიყიდა 60-ხან ბინა. ქონდა მისთვის 6000, ამიყვანა ჯერ $10000-ამდე და რომ მივედით ხოვნით კი არაფერი არ მენახებოდა, იმალებოდა. აღნიშნულ აი გარიგებებში იპოთეკურ ხელშეკრულებთან დაკავშირებით არის ბევრი კრიმინალი, მაგალითად ერთ-ერთი იპოტეკარი არის ქალბატონი მარინე მჟავანაძე, რომელიც მიმართა ჩადენილია დანაშაული, საქმე არის აღძრული. ეს ქალბატონი დაზარალებულად არის ცნობილი გუშინ, მე მქონდა შეხვედრა აჭარის მთავარ პროკურორთან შეხვედრა და არ არის გამორიცხული, რომ აი ესეთ ფაქტებში, როდესაც ცესხები აღებული, აქაც აღმასრულებელმა მოახდინა აღსრულება და რეალურად არ შეატყობინა მესაკუთრეს იმის შესახებ, რომ მისი ბინა გადიოდა აუქციონზე. აქ არის კორუფციული გარიგება, ჩვენ ვფლობთ ინფორმაციას, რომ აღნიშნული იპოთეკარი, რომელიც არის, მან თვითონ შეიძინა 32000 ლარად. მოგეხსენებათ, რომ ბარათაშვილის ქუჩაზე 70 კვადრატი არ შეიძლება, რომ 32000 ლარად გაიყიდოს.